ნახევარ ქათამა. ერთი ნახევარ ქათამა და ერთი მელია დაძმობილდნენ. წავიდნენ გზასა. მელიამ გზაზე ნახევარ ქათამა გააჭავრა. ნახევარ ქათამა უთხრა მელიას. მელია, სულ თორემ ჩაკლაპავო. მელიამ გაიცინა და უთხრა. ჩამკლაპეო. გაო პირი და გადაყლაპა მელია. წამოვიდა. გზაზე ერთ მგელს შეხვდა და მასაც დაუძმობილდა. წავიდნენ ერთად. გზაზე მგელმა გააჯავრა ნახევარ ქათამა. ნახევარ ქათამა მუთხრა. მგელო, ჩაკლაპავ, თუ თავი არ დამანებეო. ჩამკლაპეო, უთხრა მგელმა. გააღო პირი ნახევარ ქათამამ და მგელიც მელიასთან ჩააბრძანა. წამოვიდა ისევ ნახევარ ქათამი. გზაზე ერთ დათვს შეხვდა. დათვო, ჩაკლაპავო, უთხრა ნახევარ ქათამა. დათმა რაღაც დაიბუტბუტა და ხმაც არც კი გასცა. გააღო პირი ამ ნახევარ ქათამამ და გადაყლაპა დათვიც. წავიდა ისევ ნახევარ ქათამი და მივიდა ერთ ზღვასთან. დაღონდა ნახევარ ქათამი. როგორ უნდა გადავიდეო? იფიქრა, იფიქრა. გააღო პირი და ჩაყლაპა ეს ზღვა და მშრალზე გავიდა ზღვის გაღმა. აქ ამოეფარა კამეჩის ნეხვს და დაიწყო ძახილი. დიდებულო ხელმწიფეო. გამოგზავნა ხელმწიფემ ნაზირ ვეზირები. წადით ვინ იძახისო? წამოვიდნენ ეს ნაზირ ვეზირები. ეძებეს, მაგრამ ვერსად იპოვეს. ხელმწიფეს მოახსენეს. ვეძებეთ, მაგრამ ჩვენ ვერაფერი ვიპოვეთო. ნაზირ ვეზირები რო გაშორდნენ, ნახევარ ქათამმა ისევ მორთო ყვირილი. დიდებულო ხელმწიფეო, დიდებულო ხელმწიფეო. წამოვიდა ახლა თვითონ ხელმწიფე. ეძება ეს მყვირალა და კამეჩის ნეხვის უკან იპოვა. წაიყვანა შინ, მისცა კარისკაცებს და უთხრა: საქათმეში შეაგდეთო. წაიყვანეს ნახევარ ქათამი და შეაგდეს საქათმეში. ნახევარ ქათამამ ამოუშვა მელიამ უცლიდან. მელიამ დაჭამა ქათამები და გასწია თავის გზაზე. მეორე დღეს შევიდნენ. ნახეს, ქათმები ერთიც აღარ არის. დაიჭერეს ნახევარ ქათამა და შეაგდეს საბატეში. ამოუშვა ნახევარ ქათამა მგელი. მგელმა დაჭამა ბატები და წავიდა თავის გზაზე. მეორე დღეს შევიდნენ საბატეში და ნახეს, რომ ერთი ბატიც აღარ დარჩენილა. ნახევარ ქათამი კი ქანდარაზეს ის. გამოიყვანეს და დაამწყდიეს საცხურეში. ეგებ ერკემალმა გაჭყლიტოსო. ამოუშვა ნახევარ ქათამმა დათვი ამ ცხრებში. დათმა დაჭამა ცხრები და გასწია თავის გზაზე. მეორე დღეს ხელმწიფემ შეაგზავნა კაცები. ნახეთ იმ ეშმაკმა რა ქნაო. შევიდნენ. ნახეს, ცხვარიც აღარ არის. გაჯავრდა ხელმწიფე. მაშინ უბრძანა მისი დაკვლა. მოახრა კვინა და შეჭამა. უცელში გაცოცხდა ნახევარ ქათამა და დაიწყო ხტუნაობა და სიმღერა. ხელმწიფემ უბრძანა ნაზირ ვეზირებს და მეომრებს. აიღეთ ხმლები და როდესაც ამოფრინდება, მოკალითო. ამოფრინდა ნახევარ ქათამა და გაიქცა ბაღში. გამოუდგნენ მოსაკლავად. ამოუშვა პირიდან ნახევარ ქათამამ ზღვა და ჩააღჭო ხელმწიფე და მისი ნაზირ ვეზირები. Thank you.